რუსეთ საქართველოს ომის დაწყებიდან 6 წელი გავიდა. 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთ საქართველოს მრავალწლიანი კონფლიქტი ღია სამხედრო კონფრონტაციაში გადაიზარდა. ამ ომის შედეგი საქართველოსთვის ასეულობით დაღუპული სამხედრო და მშვიდობიანი მოქალაქე, ოკუპირებული ტერიტორიები და ათასობით ახალი დევნილი გახდა. 2008 წლის 7 აგვისტოს ღამით საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა სეპარატისტების პოზიციებს ცეცხლი გაუხსნეს. ამის მიზეზი მათი მხრიდან ქართული სოფლების გაუთავებელი დაბომბვები, ასევე ქვეყანაში იმ დროისთვის რუსული შეიარაღებული ძალების ფარულად შემოსვლა გახდა. დღევანდელი ხელისუფლება ომის დაწყებაზე პასუხისგებლობას ძველ მთავრობას აკისრებს. დღეს პაატა ზაქარიაშვილმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ომის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. 2008 წლის ომი იყო აბსოლუტურად წინდაუხედავი ნაბიჯი, ჩაყოლა ომში სამწუხაროდ. ყველა ფაქტები ადასტურებს, რომ ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა. სამწუხაროდ მიხვდეთ იმისა, რომ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება აღმოჩნდა პროვოკაციის ხვერპლი თავის ავანტურისტული პოლიტიკის გამო, მან ჩანს, რომ შემდგომ ვერ მოახერხა ისე განევითარებინა მდგომარეობა, როგორც მოხდა შემდგომ ჩვენ ხვდავთ წელს უკვე უკრაინაში. თავისი გავლენების საგარეო ვერ გამოიყენეს იმდენად, რომ საქართველოს თემა ყოფილიყო იმდენად მნიშვნელოვანი, როგორც დღეს ხედავ ჩვენ, რაც ხდება უკრაინაში. აგვისტოს ომის დაწყებაზე პასუხისგებლობა ყოფილ ხელისუფლებას მანამდე არაერთხელ ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა დააკისრა. მეც ვთვლი, რომ ჩვენი ხელისუფლება პრეზიდენტის მეთაურობით არაადეკვატურად მოიქცა ისე იმ სიტუაციაში. გამომართლებლად მიმაჩნია აბსოლუტურად, რომ იქ საჯარისო ნაწილები სატოპანაში მოვიდა და დაიწყეს საომარი მოქმედებები მანამ, სანამ რუსეთმა გადმოლახა საზღვრები. გაურკვეველი ბანდფორმირებები ისვრიდნენ. ამას შეიძლებოდა, მე მრავალჯერ მითქვამ შემს გამოსვლებში და დღესაც შემიძლია გავიმეორო, აბსოლუტურად ადეკვატური იქნებოდა პრეზიდენტის მხრიდან და ჩვენი ხელისუფლების მხრიდან საერთაშორისო მონიტორინგის მოწვევა და დამგვირებლების. ეს პროცესი შეიძლება და ამ დონეზე დასრულებულიყო. არავითარი სასწაული არ მოხდარა. ერთ-ერთი ნახტყორცნი შევარდა ერთ-ერთ სახლში მახსოვს და იქ რაღაც კედელი დააზიანა. არცერთი ადამიანი არ გარდაცვლილა. დაძაბულობა ცხინვალის გარშემო, რაზეც ყოფილი პრემიერი საუბრობდა 2008 წლის ივლისის ბოლოდან დაიწყო. ქართული სოფლების მისამართი ცხინვალის მხრიდან სულ უფრო ხშირად ისროდნენ, რის გამოც საცხოვრებელი სახლები დაზიანდა და არაერთი ადამიანი დაშავდა. 1 აგვისტოს ქართული პოლიციის მანქანა ნაღმზე აფეთქდა. 5 აგვისტოს ხელისუფლებამ დაბომბილ ქართულ სოფლებში უცხოელი დიპლომატები ჩაიყვანა. Миротворцы тут не выполняют свою функцию. Да, миротворцы держат здесь мир 18 лет. Если бы не было миротворцев, так я не знаю, что было бы от вашей, и были бы ваши дети здесь. ივლისში რუსეთმა საქართველოს საზღვრებთან დიდი სამხედრო მანევრები კავკას 2008 ჩაატარა. წვრთნების შემდეგ სამხედრო ნაწილები საქართველოს საზღვრებთან რჩებოდნენ. მრავალი წყარო და დოკუმენტი ადასტურებს, რომ ღია კონფლიქტის დაწყების წინ რუსულმა რეგულარულმა ნაწილებმა როკის გვირაბით საქართველოში მალულად შემოსვლა დაიწყეს. კაპიტანი დენის სიდრისტი, 125 პოლკი. ჩვენ წვრთნებზე ვიყავით ნიჟნი-ზარამაგში, ჩრდილოეთ ოსეთში. გეგმიური წვრთნების შემდეგ იქ დავბანაკდით, მაგრამ 7 აგვისტოს გვიბრძანეს ცხინვალისკენ წავსულიყავით. ჩავედით, დავბინავდით და უკვე 8 აგვისტოს ისე იფეთქა ბევრი ჩვენგანი დაიბნაკიდეც. ფროსი სერჟანტი ალექსანდრ პლოტნიკოვი, 693 პოლკი. ხმები იმის შესახებ, რომ მალე ომი იქნება, ჩვენს ნაწილში აგვისტოს დასაწყისში გავრცელდა. ოფიციალურად ამას არავინ ამბობდა, მაგრამ ყველამ გავიგეთ, რა ხდება, როდესაც ჩვენი 200-ეული ცხინვალთან ახლოს მთებში გაგზავნეს. 8 აგვისტოს ღამის 3 საათზე კი განგაშმა გაგვაღვიძა. რუსულ პრესაში ომის შემდეგ უამრავი ასეთი აღიარება გაჩნდა. ევროკავშირის ფაქტების დამდგენი კომისია თავის ანგარიშში მართალია საბრძოლო მოქმედებების დაწყებამდე საქართველოში რუსული ჯარების შემოსვლას ბოლომდე არ აღიარებს, მაგრამ ტალიავინის კომისიის ანგარიშში ნათქვამია, რომ ამის დამადასტურებელი ინფორმაცია არსებობს. მიუხედავად ამისა, არსებობს ანგარიშები და პუბლიკაციები, მათ შორის რუსული წარმოშობის, რომლებიც 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტამდე რუსეთის მხრიდან სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთისთვის შეიარაღების მიწოდებაზე მიანიშნებს. და კიდევ, როგორც აღმოჩნდა, აგვისტოს დასაწყისში არსებობდა მოხალისეებისა და დაქირავებულების ნაკადის დენა რუსეთის ტერიტორიიდან სამხრეთ ოსეთში, გვირაბისა და კავკასიონის უღელტეხილის გავლით. ასევე რუსი სამშვიდობოების გარდა სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე იმყოფებოდა რუსული საჯარისო ნაწილები 2008 წლის 8 აგვისტოს 14 საათსა და 30 წუთამდე.
Taliavinis komisiats aghiarebs, rom konflikti 2008 წლის 7 აგვისტოს არ დაწყებულა. Სამხედრო კონფრონტაცია საქართველოსთან რუსეთმა ჯერ კიდევ 2008 წლის გაზაფხულიდან დაიწყო, როდესაც აფხაზეთში დამატებითი სამხედრო ძალები და მძიმე ტექნიკა შეიყვანა. ქართული უპილოტო მზვერავი აპარატი ჩამოაგდო და რკინიგზის აღდგენა დაიწყო, რომელთაც შემდეგ სამხედრო ეშელონები დაიძრა. Имас რომ აგვისტოს ომი რუსეთის მიერ წინასწარ იყო დაგეგმილი და სწორედ მოსკოვია აგრესორი, მრავალი რუსი ექსპერტი აღიარებს. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმაც განაცხადა, რომ სამხედრო გეგმებს საქართველოს წინააღმდეგ 2006 წლიდან ამზადებდა. 2014 წლის მარტში კი რუსეთმა კიდევ ერთი მეზობელი ქვეყნის, უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესია დაიწყო. რუსმა სამხედროებმა, რომლებსაც მოსკოვი ადგილობრივ მოხალისეებს უწოდებდა, ყირიმი დაიკავეს. 18 მარტს კი რუსეთმა ამ ტერიტორიის ანექსიის შესახებ განაცხადა. მოგვიანებით კი მოსკოვმა საბრძოლო მოქმედებები უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში, დონეცკსა და ლუგანსკში გააჩაღა, სადაც ადგილობრივი მოხალისეების ნიღბით რუსი დივერსანტები და სპეცრაზმელები მოქმედებენ. ამ აგრესიის შედეგი მალაიზიური ბოინგის შემზარავი ტრაგედია გახდა. უკრაინის მოვლენების შემდეგ, როგორც ამ ქვეყანაში, ასევე საქართველოსა და მოლდოვაში, კონფლიქტების გაჩაღებაზე პასუხისგებლობას საერთაშორისო თანამეგობრობა ცალსახად რუსეთს აგისრებს, რაც რამდენიმე დღის წინ თავის ინტერვიუში ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდრეს ფო გრასმუსენმა კიდევ ერთხელ დაადასტურა. Საგარეო საქმეთა სამინისტროსა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა მუხათგვერდის სასაფლაო ყვავილები ჩიამკეს. რუსეთ საქართველოს ომიდან 6 წლის თავზე მაია პანჯიკიძე აცხადებს, რომ ოკუპაციის შეჩერება მთავრობის უმთავრესი ამოცანაა. ამ ომის შედეგებს დღესაც ვიმკით, ბევრი მიმართულებით, გვაქვს უამრავი იძულებით გადაადგილებული პირი, გვაქვს უამრავი გაჭირვება, გვაქვს უამრავი პრობლემა საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე. ისევ ოკუპირებულია ჩვენი ქვეყნის 20%. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მომავალმა თაობებმა ვეღარ იგრძნონ ამ ომის ტკივილი. საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი გახლავთ ქვეყნის დეოკუპაცია და ასევე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდაცია. სამწუხაროდ 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების იმპლემენტაცია კვლავ პრობლემურია. გამომდინარე იქიდან, რომ 2008 წლის კონფლიქტის მხარე რუსეთის ფედერაცია არ ასრულებს მის მიერ ნაკის ვალდებულებას ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით. დღეს, როდესაც უკრაინაში მიმდინარეობს აი ეს პროცესები, რასაც ყველა ვაკვირდებით, საერთაშორისო ასპარეზზე 2008 წლის აგვისტოს ამ დღეების მნიშვნელობა ახლებურად გაიაზრება. მაშინ თავის დროზე ის მნიშვნელობა არ ექნა მინიჭებული, რაც უნდა მინიჭებოდა, და დღეს უკვე ყველა ცნობიერებს, რომ ჩვენს რეგიონში პოსტსაბჭოთა სივრცეს, რომ უწოდებენ, ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევა რჩება. მუხათგვერდის სასაფლაოზე რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპულ მებრძოლებს პატივი ნაციონალური მოძრაობის წევრებმაც მიაგეს. საპარლამენტო უმცირესობის განცხადებით პრინციპულია, რომ ოკუპაციის წლისთავი 7 აგვისტოს აღინიშნებოდეს და არა 8-ში. ჩვენი ვალია, როგორც პოლიტიკოსების, არამხოლოდ მუდმივად გვახსოვდეს ის გმირები, ვინც სიცოცხლე შეწირა ქვეყანას, არამედ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი თავისუფლება, დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო და დავიცვათ ის ევროპული და თავისუფალი მომავალი, რომლის გულისთვისაც თავი გაწირა ქართველი გმირების არაერთმა თაობამ, და ასეთი თავგანწირვის ბოლო მაგალითი იყო სწორედ 2008 წლის რუსული აგრესიის დროს. 7 აგვისტომდეც იყო მსხვერპლი ჩვენი მხრიდან, მაგრამ ომის დაწყების რეალური თარიღი არის სწორედ 7 აგვისტო, იმიტომ რომ სამშვიდობო ძალების ფორმალური სტატუსის არ მქონე რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა ასეულობით ჯავშან ტექნიკამ ჩვენი სახელმწიფო საზღვარი გადმოკვეთა სწორედ 7 აგვისტოს, რა დროსაც საქართველოს სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ამ სამხედრო აგრესიისთვის გაეწია წინააღმდეგობა. ამიტომ ომის დაწყების თარიღი რეალურად სწორედ 7 აგვისტო არის. დღეს ჩვენი ვალია მოვიდეთ აქ და გავხსენოთ ჩვენი გმირები და მათ საფლავებთან, მათი სულებისა და ჩვენი ხალხის წინაშე კიდევ ერთხელ დავდოთ ფიცი, რომ რუსეთს, ჩვენს ოკუპანტს და მტერს არ მიცემთ საშუალებას, რომ საქართველოს თავისუფლება ჩაკლას და წაგვართვას ყველაზე ძვირფასი, რაც არის ჩვენი ქვეყნისა და ხალხის თავისუფლება.
აგვისტოს ომს საქართველოს 228 მშვიდობიანი მცხოვრები შეეწირა. დაიღუპა 170 სამხედრო მოსამსახურე და 14 პოლიციელი. ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 8 ჯარისკაცი. საცხოვრებელი ადგილი 150,000 ადამიანმა დატოვა, მათგან 30,000 დევნილად რჩება. ამერიკის შეერთებული შტატების სენატორებმა ჯეიმს რიშმა, ჯინ შაჰინმა, მარკო რუბიომ და ჯონ მაკეინმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს 1 აგვისტოს წერილით მიმართეს. აღნიშნული წერილი საქართველოს მთავრობას ჯერ არ გაუსაჯაროებია. წერილი ტაბულამ მოიპოვა. წერილში სენატორები აქცენტს სვამენ წინა ხელისუფლების გასამართლებასთან დაკავშირებულ საფრთხეზე, კანონის უზენაესობის დაცვის აუცილებლობაზე, წინა საარჩევნო პერიოდში ოპოზიციის წარმომადგენელთა მიმართ გამოუძიებელ ძალადობაზე და რელიგიური უმცირესობების მიმართ შეუწყნარებლობის სახიფათო მატებაზე. ამერიკელი კანონმდებლები ხას უსვამენ წინა საარჩევნო პერიოდში მორატორიუმის დარღვევის ფაქტს, წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნების პოლიტიკური დევნის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითად ისინი მიხეილ სააკაშვილის საქმეს გამოყოფენ. ექს-პრეზიდენტის საქმეს ისინი ქვეყნისთვის სახიფათოს უწოდებენ, ხოლო ყოფილი მერის გიგი უგულავას დაკავებასთან დაკავშირებით შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრის კარლ ბილტის განცხადებას ციტირებენ, სადაც ბილტი აღნიშნავს, რომ უგულავას დაპატიმრება ეწინააღმდეგება საქართველოს მიერ ნაკისრვალდებულებას კანონის უზენაესობის დაცვის შესახებ. ამერიკელი კანონმდებლები ბრალის ოფიციალურად წარდგენამდე ხალხის მედიაში გასამართლებას კანონის უზენაესობასთან შეუსაბამოს უწოდებენ. ოთხი სენატორი წერილში თავს ქართველი ხალხის ყველაზე აქტიურ და თავდადებულ მეგობრებად მოიხსენიებს და დემოკრატიის გაძლიერებისთვის პლურალიზმის აუცილებლობაზე საუბრობს. შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე სახიფათოა თქვენი მთავრობის ძალისხმევა გაასამართლოს წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ისე, რომ პროცესი პოლიტიკასთან უფროა კავშირში, ვიდრე დამოუკიდებელი სასამართლოს გადაწყვეტილებებთან. ამის ყველაზე ახლო და აშკარა მაგალითი 28 ივნის მიხეილ სააკაშვილისა და მისი მთავრობის წევრებისთვის წარდგენილი ბრალია. როგორც სენატში ქართველი ხალხის ყველაზე აქტიურ და თავდადებულ მეგობრებს და შეერთებული შტატებისა და საქართველოს ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების აქტიურ მხარდამჭერებს, ღრმად გვწამს, რომ ჩვენი ქვეყნების პარტნიორობა ემყარება როგორც თანაზიარ ინტერესებს, ისე ღირებულებებს. ჩვენ გჯერა, რომ საქართველოს მომავალი დასავლეთშია, თუმცა საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია, ისევე როგორც შეერთებულ შტატებთან ურთიერთობა, მათ შორის მიმდინარე დახმარება, ქართული დემოკრატიის გაძლიერებაზეა დამოკიდებული. კანონის უზენაესობის გამჭვირვალე და თანასწორი აღსრულება, პოლიტიკური პლურალიზმი და აქტიურ და პასუხისმგებლიან ოპოზიციასთან თანამშრომლობის კულტურა, ეს ყველაფერი საჭიროა საქართველოს დემოკრატიული მომავლის უზრუნველსაყოფად. პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურმა ტაბულას კითხვაზე, რატომ არ გამოაქვეყნეს 1 აგვისტოთი დათარიღებული 4 ამერიკელი სენატორის წერილი, განაცხადა, რომ ისინი მხოლოდ პრემიერის აქტივობებს და განცხადებებს აქვეყნებენ და არა იმ განცხადებებს, რომლითაც პრემიერს მიმართავენ. თუმცა პრემიერის ოფიციალურ ფეისბუქ გვერდსა და მთავრობის საიტზე ხვდება არაერთი წერილი, რომელიც პრემიერმა ღარიბაშვილმა სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებისგან, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებისა და ელჩებისგან მიიღო. გასაჯაროებულ წერილებს პოზიტიური შინაარსი აერთიანებთ და ძირითადად მილოცვის ან მიპატიჟების შინაარსი აქვთ. სენატორების წერილთან დაკავშირებით დღეს კომენტარები ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააკეთეს. ოდესაც ისმის კითხვა ჩვენ დემოკრატიულობასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, ხომ არ ხორციელდება საქართველოში პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური პროცესები, ჩვენ ძალიან გულისყურით ყურადღებას ვაქცევთ ყველა იმ პოზიციას, რომელიც ფიქსირდება ჩვენი პარტნიორების მიერ. ეს უმნიშვნელოვანესია ორი თვალსაზრისით: საქართველოს დემოკრატიულობის თვალსაზრისით, საქართველოს საერთაშორისო მხარდაჭერის თვალსაზრისით. მთელი პოლიტიკური სპექტრი ვართ გარანტი იმისა, რომ საქართველოში არ განხორციელდება პოლიტიკური დევნა. იმისა, რომ ის საკითხები, რომლებიც დაისმევა, იქნება დასმული სრულად კანონის ფარგლებში. მე მინდა მოუწოდო პოლიტიკურ ლიდერებს, რომ ითანამშრომლონ გამოძიებასთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ აი ამ ღია პროცესში, რომელიც იქნება არა ერთ კარში თამაში, არამედ იქნება ღია დიალოგი, და ამ ღია დიალოგში ყველა მხარემ უნდა მიიღოს მონაწილეობა, ნათლად დადასტურდეს, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა და ერთგული არის დემოკრატიული ღირებულებების. მე არ ვიცი, დამალა ეგ როგორი საქმე, მე არა იყო თუ არა წერილი გამოდგინე, არ გამორიცხავ, რომ აი ესეთი განცხადებები ან წერილები შედგეს და გამოგზავნილ იქნეს. განწყობა თუ სურვილები გარკვეულ წრეებში, კონგრესში, სენატორებში, კონგრესმენებში, არა მარტო იქ შესაძლოა სხვაგანაც, იმისა, რომ
გამოიხატა თავიანთი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, იქ არის კრიტიკულიც იქნება ალბათ, იმიტომ რომ თვითონ განწყობა ვინც ასეთ განცხადებას აკეთებს ან წერილს მას აქვს თავისი კრიტიკული დამოკიდებულება ამ ცნობილი თემების მიმართ, ამას უნდა დაუპირისპირდეს ჭეშმარიტად უმაღლესი სტანდარტის მართლმადიდებლობის პროცესი, რომელიც უნდა გამორიცხოს ყოველგვარი ის ეჭვი, რომელიც საფუძველზეც ამგვარი წერილები და განცხადებები კეთდება და იწერება. წერილის შესახებ გითხრათ სიმართლე პირველ თქვენ გამესმის, მაგრამ ზოგადად არიან ადამიანები, რომელთა რეაქციებს მე ყოველთვის ველოდები, ასეც მაგალითად როცა კარლ ბიუტის წერილი გამოქვეყნდა, მე ერთადერთი რაც გამიკვირდა, ამდენი ხანი რატომ გამოაქვეყნა და ალბიანა ამ ადამიანმა ტვიტერზე ან სადმე თავისი პოზიცია რომ დაეფიქსირებინა და წინასწარ ვიცოდით რა პოზიციაც ექნებოდა მას, მაგრამ მთლიანობაში საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულება არის ის, რომ დანაშაულები, სისტემური დანაშაულები, რომელიც მოხდა საქართველოში, ტელევიზიაში შევარდა, ციხეებში დანაშაულები, ადამიანების ცემები, მკვლელობები უნდა იქნეს გამოძიებული და იქნება კიდევაც გამოძიებული. მაწვილი პრემიერი სიხარულით ასაჯაროებს ხოლმე რუტინულ ჩვეულებრივ საერთაშორისო კონფერენციებზე მის მიწვევებს. ეს ყველაფერი აბსოლუტურად ლოგიკურად აღქმული არის, როგორც პოლიტიკური დევნა და ეს ნათქვამია ამ წერილში და ბევრ სხვა წერილში. ამას არ ასაჯოროებს, რა თქმა უნდა. როგორც პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურიდან ტაბულას აცნობეს, საპასუხო წერილი სენატორებს დიპლომატიური არხებით უკვე გაუგზავნეს. მისი გასაჯაროება კი ადრესატებზეა დამოკიდებული. შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კარლ ბილტი საქართველოში მიმდინარე პროცესებს ტვიტერზე კიდევ ერთხელ ეხმაურება. საქართველოში რევანშის პოლიტიკის გამო საერთაშორისო შეშფოთება იზრდება. ეს აზიანებს ქვეყნის ინტერესებს, აღნიშნავს შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ბილტი ამ განცხადებით საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულებას აკრიტიკებს საერთაშორისო გამოხმაურებების მიმართ. მან ტვიტერზე განცხადებას CivilG's სტატიის ბმული დაურთო, სადაც მიხეილ სააკაშვილისთვის ბრალის წარდგენის გამო დასავლელი პოლიტიკოსებისა და მედიის კრიტიკაზე საქართველოს საგარეო საქმეთა და იუსტიციის მინისტრების, ასევე მართველი კოალიციის დეპუტატების გამოხმაურებებია მოტანილი. მათ შორისაა 6 ივლისს კარლ ბილტის მიერ კიდევ ერთ გაფრთხილებაზე მაია ფანჯიკიძის კრიტიკული გამოხმაურება. მე ვფიქრობ, რომ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება არ არის მთლად კორექტული. ბატონი ბილტი მიმდინარე პროცესებს, რომლებიც არ დამთავრებულა და არავინ არ იცის რა იქნება ის საბოლოო წერტილი, სადამდე მივა ეს პროცესები, უკვე ანიჭებს კვალიფიკაციას, რომ ისინი არის პოლიტიკურად ანგაჟირებული. ეს ჩემი აზრით არ შეიძლება, რადგან ესეც გარკვეული ზეწოლა თუგნებავთ სასამართლოზე და თუგნებავთ მთელ პროცესს. მაია ფანჯიკიძე ასე ბილტის გუშინდელ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლება სამართლებრივი სისტემის შურისძიებისთვის გამოყენების გამო ევროპისკენ მიმავალი გზიდან უხვევს და ეს ქვეყნის ინტერესებს აზიანებს. ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისთვის ბრალის წაყენების შემდეგ საქართველოს ხელისუფლების კრიტიკა საერთაშორისო პრესისა და უცხოელი პოლიტიკოსების მიერ პოლიტიკურად მოტივირებულ დევნასთან დაკავშირებით გაძლიერდა. რამდენიმე განცხადება გავრცელეს და შეშფოთება გამოთქვეს ამერიკელმა სენატორებმა და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა კარლ ბილტმა. ყოფილი პრეზიდენტისთვის ბრალის წაყენებასთან დაკავშირებით შეშფოთება გამოთქვა ევროკავშირის ორმა უმაღლესმა კომისარმაც. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე ამბობს, რომ მსგავს კრიტიკას ხელისუფლება ერთი საერთო კომენტარით პასუხობს და მიიჩნევს, რომ სწორედ სააკაშვილის საქმის გამოუძიებლობაა კანონის უზენაესობის დარღვევა. რამდენიმე მსგავსი გამონათქვამი ამ პერიოდის განმავლობაში იყო და ჩვენ აბსოლუტურად ყველა წერილზე კომენტარი გავაკეთეთ და ეს არის ერთი გენერალური კომენტარი, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ დანაშაულის დაფარვა, დანაშაულისთვის ხელის დაფარება, დანაშაულის არ გამოძიება, სასამართლო პროცესის არ გამართვა, სწორედ ეს არის კანონის უზენაესობის დარღვევა და ამის წინააღმდეგ არის მომართული მთელი მთავრობა. ბუნებრივი რეაქცია იქნებოდა უფრო და ალბათ უფრო ადეკვატური რეაქცია და მე არ გამიჭირდება ამის თქმის, რომ ეთქვათ იმ კოლეგებს, ვინც ასეთი განცხადებები გააკეთეს და შეშფოთება გამოხატეს, ჩემი აზრით უნდა ეთქვათ, რომ რა თქმა უნდა შეშფოთების საგანია, თუკი ხას უსვამ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს, ყოფილ მინისტრებს, მაღალ ჩინოსნებს, შეხება ქონდათ სავარაუდოდ ასეთ ძიმე დანაშაულებთან
და დიახ, ხელისუფლების ვალდებულება გამოიძიოს ასეთი დანაშაულები. გამონაკლისის შემთხვევა შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, რომლის განცხადებასაც მაია ფანჯიკიძემ არაკორექტული უწოდა და აღნიშნა, რომ ბილტის განცხადება გარკვეულწილად სასამართლოზე ზეწოლა. კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილმა კი კარლ ბილტი მიკერძოებაში დაადანაშაულა. მე ვფიქრობ, რომ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება არ არის მთლად კორექტული. ბატონი ბილტი მიმდინარე პროცესებს, რომლებიც არ დამთავრებულა და არავინ არ იცის რა იქნება ის საბოლოო წერტილი, სადამდე მივა ეს პროცესები, უკვე ანიჭებს კვალიფიკაციას, რომ ისინი არის პოლიტიკურად ანგაჟირებული. ეს ჩემი აზრით არ შეიძლება, რადგან ესეც გარკვეული ზეწოლა თუგნებავთ სასამართლოზე და თუგნებავთ მთელ პროცესს. ეს იყო ბუნებრივი იმ ტენდენციური მოქმედებისა, რაც მან მაქამდე გამოხატა, მაგრამ არ მეგონა, რომ ეს გასცდებოდა მოწოდებას ან გაფრთხილებას, მან მტკიცებით ფორმაში თქვა ის, რაც ჯერ არ შემდგა. ბილტმა ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებას კვლავ კრიტიკით უპასუხა და გაიმეორა, რომ საერთაშორისო შეშფოთება იზრდება. უკანასკნელი შემთხვევები არაა პირველი, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები უარყოფიდა დაფასებენ როგორც უცხოელი პოლიტიკოსების, ასევე საერთაშორისო პრესაში გამოქვეყნებულ კრიტიკულ სტატიებს. ევროპის სახალხო პარტიის მიერ რამდენჯერმე გამოთქმულ კრიტიკას კი ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა გია ვოლსკიმ შეშფოთებით უპასუხა და აღნიშნა, რომ ევროპის სახალხო პარტია არასწორ დასკვნებს აკეთებს. ყოფილი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი კრიტიკის არსებობას ნაციონალური მოძრაობის მიერ წლების განმავლობაში ლობისტებისთვის გადახდილი ფულით ხსნიდა. ჩვენი პრეზიდენტი ერთი რაც ქონდა კარგად აწყობილი, ამას აკეთებს ახლა და მხოლოდ ამაზე დაჯდა, რომ ლობირებას აკეთებს მაქსიმალურად. ეს სისტემა აწყობილი აქვს, თქვენ იცით, ევროპაში დაიბეჭდა რაღაც გაურკვეველი წერილები და იქაც ჩვენ გავაკეთებთ რეაქციებს, გარწმუნებთ. ვაშინგტონ ბოსტონაც მაია ფანჯიკიძე ახლა ამერიკაშია და ალბათ მოხდება დაკავშირება, ესეთი მცდელობა გაზეთის მხრიდან, რომ არაობიექტურ ინფორმაციას აქვეყნებს, ჩვენ აქაც რეაგირებას გავაკეთებთ და დაუკავშირდებით ამ გაზეთს და მოვითხოვთ პასუხს, რის საფუძველზე გააკეთა ეს დასკვნები. მარტო სააკაშვილმა უკარნახა თუ კიდევ ვინ მეხმარებოდა, მაგალითად შეველეყავს ისეთი, რომელიც მარტო მაგითად გვარი არ მახსოვს, გეცოდინებათ, აბა აი გლუქსმენები. ნაციონალურ მოძრაობაში სახიფათოდ მიიჩნევენ ხელისუფლების დამოკიდებულებას, რადგან ეს კრიტიკოსები წლების განმავლობაში საქართველოს დამხმარეები და გულშემატკივრები არიან დემოკრატიის შენებისა და ევროინტეგრაციის გზაზე. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სასაცილო იქნებოდა, რომ არ იყოს ასე დამაზიანებელი ქვეყნის იმიჯისათვის და ეროვნული ინტერესებისათვის. ეს სტილი, როდესაც ჩვენი მოკავშირეები მზარდად აკრიტიკებენ ოპოზიციის მიმართ განხორციელებულ ქმედებებს, ამ ყველაფერზე შენიშნებს აძლევენ ქვეყანას, ამბობენ, რომ ეს ხელს შეუშლის ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. ამაზე სრულიად არადიპლომატიური პასუხები ისმის. კრიტიკაზე ხელისუფლების რეაქციას არასწორს უწოდებს საქართველოს რეფორმების ასოციაციის წარმომადგენელი ელენე ხოშტარია. მისი აზრით, ხელისუფლების მხრიდან მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებისგან კრიტიკის მიუღებლობა აუცილებლად დააზიანებს ქვეყნის ინტერესებს. ჩვენი რეაქცია არის აგრესიული და პირდაპირ შეურაცხყოფელი. Ну, მე ძალიან მიჭირს აღვიქვა, რამ შეიძლება გამოიწვიოს ესეთ სერიოზულ გამოცემებს, როგორც არის Wall Street Journal, ან შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, ან თქვათ იგი ამერიკელი სენატორების, ადრე იყო Washington Post-ის არედაქციო სტატია. მათ მიმართ ესეთი დამოკიდებულება, როგორც ისინი არიან ჩვენი მთავარი პარტნიორები და მათზეა დამოკიდებული ჩვენი უსაფრთხოება და პოლიტიკური, თქვათ, ზოგადად ქვეყნის, თქვათ, მომავალი. ამ წუთებში თბილისში ოქროყანის მიმდებარე ტერიტორიაზე ტყის მასივი იწვის. ადგილზე იმყოფებიან მეხანძრეები, რომლებიც ხანძრის ლოკალიზებას ცდილობენ. ჯერჯერობით უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზი, ასევე არ არის ცნობილი ზუსტად რამდენი ჰექტარია დამწვარი. თბილისის მერის დავით ნარმანიას ხელმძღვანელობით დედაქალაქის მთავრობის სხდომა გაიმართა. ნარმანიამ გამგეობების ბიუჯეტში მდგომარეობის შესახებ მოხსენებები მოისმინა. თბილისის მერის თქმით, იმ პირებს, ვინც გამგეობების ბიუჯეტს არამიზნობრივად ხარჯავდა, პასუხი მოეთხოვება. ნარმანიას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები პასუხობენ. სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსების ნაწილში ბიუჯეტები პრაქტიკულად დამოწურულია. ვინაც მესაკუთრეთ ამ ხანაგობების დაფინანსების ნაწილში პრაქტიკულად დამოწურულია, აქედან გამომდინარე ჩვენ მოგვიწევს ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც ერთის მხრივ დაკავშირებული იქნება იმასთან, რომ ადამიანები, რომლებიც
არამიზნობრივად ხარჯავდნენ ბიუჯეტის სახსრებს ან გადახარჯვას ჰქონდა ადგილი ესეთ ადამიანებს, მოუთხოვოთ სათანადო პასუხი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ აუცილებლად მოგვიწევს ბიუჯეტის სხვა მუხლებში არსებული ეკონომიის მოძებნა და ამ ეკონომიის გადატანა. ბინის ქირით უზრუნველყოფის მუხლში დანგრეული სახლების მფლობელებისათვის გათვალისწინებული იყო გეგმით 163,000 ლარი, ხოლო მაგალითად ნაზალდევის რაიონის წინა განგებელმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვალდებულება იყო 226,000 ლარსი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვალა დაგვიტოვა მნიშვნელოვანი მოცულობის თანხები. ეს არის ძალიან უპასუხისმგებლო არასახელმწიფოებრივი მიდგომა. 17%-ით არის შემოსავლები შესრულებული 6 თვის განმავლობაში დედაქალაქის ბიუჯეტში. გადასახდელები გეგმა 350 მილიონი ლარი, ხოლო საკასო შესრულება გახლავთ 305 მილიონი ლარი. რაც ნახლად მეტყველებს, რომ დედაქალაქის ბიუჯეტში, როგორც შემოსავლების, ასევე ხარჯის კუთხით არანაირი პრობლემა არ არსებობს. ბიუჯეტის შედგენისას ბატონი შიხიაშვილის აქტიური კონსულტანტი ამ სფეროში იყო. მისი სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, კერძოდ ბატონი მურღულია. აქედან გამომდინარე, მე ურჩევდით დედაქალაქის მერს, რომ სანამ მისრების გადატანას დაიწყებდა, თუ აქვს რაიმე პრეტენზიები, ეს პრეტენზიები მოიკითხოს საკუთარი გუნდის წევრებთან. თბილისის რაიონების ახალი გამგებლები უფლებამოსილების შესრულებას გუშინ შეუდგნენ. კიევის მაიდანზე დღეს დილით მოედანზე მყოფ აქტივისტებსა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის დაპირისპირება დაიწყო. კონფლიქტი მაიდანზე კომუნალური სამსახურების თანამშრომლების მისვლამ გამოიწვია, რომლებმაც ბარიკადებისა და კაროების დაშლა დაიწყეს. შეკრებილმა აქტივისტებმა საბურავებს ცეცხლი წაუკიდეს და ადგილზე მისულ სამართალ დამცველებს ქვები და მოლოტოვის კოქტეილები დაუშინეს. მაიდანზე წესრიგის აღსადგენად ეროვნული გვარდიის ბატალიონი კიევი ერთი მივიდა. პარალელურად გრძელდება საბრძოლო მოქმედებები აღმოსავლეთ უკრაინაში. მთელი ღამის განმავლობაში დონეცკის მახლობლად და რუსეთის საზღვართან პოზიციური ბრძოლები გრძელდებოდა. უშიშროების საბჭოს განცხადებით, რუსეთიდან უკრაინაში სამხედრო ტექნიკის ახალი პარტია შემოვიდა. ამავე დროს კიევში აცხადებენ, რომ შეიარაღებული ძალები მზადაა პასუხი გასცეს რუსეთს უშუალო სამხედრო აგრესიის შემთხვევაშიც. რუსეთის სამხედრო ძალების შეჭრის საშიშროებაზე ნატოც საუბრობს. ალიანსმა საგანგებო განცხადებაში აღნიშნა, რომ უკრაინის საზღვართან 20,000-მდე რუსი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება. ჩდილო ატლანტიკურ ალიანსში ამ მდგომარეობით შეშფოთებას გამოთქვამენ და აცხადებენ, რომ რუსეთმა შესაძლოა საკუთარი ჯარები უკრაინაში სამშვიდობო ან ჰუმანიტარული მისიით საბაბით შეიყვანოს. ეს კი სიტუაციის გამწვავებას გამოიწვევს, მიაჩნიათ ნატოში. უკრაინული წყაროების ცნობით 72 უკრაინული ბრიგადის ჯარისკაცებმა, რომლებიც ალყაში მოექცნენ და იზოლებულნი იყვნენ რუსეთში გადასულიყვნენ, შიმშილობა გამოაცხადეს. ისინი სპეციალურ ბანაკში მოათავსეს, სადაც FSB-ს ოფიცრები მათ გადმობირებას ცდილობენ. სულ რუსეთის ტერიტორიაზე 428 სამხედრო გადავიდა, თუმცა მათი უმრავლესობა სამშობლოში უკვე დაბრუნდა და რუსეთში მხოლოდ 60-მდე სამხედრო რჩება. მათ დაბრუნებას რუსეთი დაბრკოლებებს უქმნის. რუსეთის წინააღმდეგ დასავლური სანქციების საპასუხოდ ვლადიმირ პუტინმა დასავლეთის ქვეყნებიდან და იაპონიიდან სასურსათო პროდუქციის იმპორტი აკრძალა. ბრძანებულებაში აღნიშნულია, რომ სპეციალური ზომები იმ ქვეყნების პროდუქციაზე გავრცელდება, რომლებმაც რუსეთის წინააღმდეგ სანქციები შემოიღეს, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების, შეერთებული შტატების, იაპონიისა და კანადის პროდუქციაზე. მთავრობას პროდუქციის კონკრეტული ჩამონათვალის მომზადება დაევალა. რუსული წყაროების ცნობით, აკრძალვა შეეხება ევროპულ ხილბოსტნეულს და ხორცს, ასევე პრაქტიკულად ყველა საექსპორტო საქონელს შეერთებული შტატებიდან. რუსეთში ექსპორტი იმ ქვეყნებიდან, რომლებსაც პუტინის სანქციები შეეხება, სულ წელიწადში 15 მილიარდამდე დოლარს შეადგენს. რუსეთი საკუთარი წარმოებით მოთხოვნილებას სასურსათო პროდუქციის ბევრ სახეობაზე ვერ აკმაყოფილებს. განსაკუთრებით მაღალია იმპორტის მოცულობა ხორცისა და რძის პროდუქტების ბაზრებზე. პუტინის გადაწყვეტილებას გამოეხმაურნენ ვაშინგტონში. თეთრი სახლის ოფიციალურმა წარმომადგენელმა შონ ტერნერმა განაცხადა, რომ ეს ზომები რუსეთის საერთაშორისო იზოლაციას გაზრდის და მის ეკონომიკას კიდევ უფრო მეტად ავნებს. კერძოდ გაზრდის ინფლაციას და მოსახლეობის მსყიდველობით უნარს შეამცირებს. როგორც სააგენტო იტარტას ევროკავშირიდან დიპლომატიურმა წყარომაცნობა, ბრიუსელი რუსეთის მიერ მიღებულ ზომებს ყურადღებით გააანალიზებს და ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის წესების შესაბამისად გაასაჩივრებს.